Leonide სწავლობდა თბილისის სასულიერო სემინარიაში. 11 წლის იყო ლეონიდე, ჯერ კიდევ სემინარიის მოსწავლე, როცა უკვე ბეჭდავდა ლექსებსა და წერილებს ქართულ პრესაში. 1916 წელს მისი რედაქტორობით გამოვიდა ლიტერატურული ალმანახი „საფირონი“, ხოლო 1922 წელს „ბახტრიონი“. 13-15 წლის იყო გიორგი ლეონიძე, როცა აქვეყნებდა ისტორიულ წერილებს საქართველოს ისტორიასა და ქართულ მოღვაწეებზე. Gheorghe Leonidze იყო ლიტერატურული მუზეუმის დამაარსებელი და ხელმძღვანელი. 1944 წელს აირჩიეს საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილ წევრად. 1949 წელს მიენიჭა საქართველოს სახალხო პოეტის წოდება. Gheorghe Leonidze გარდაიცვალა 1966 წლის 9 აგვისტოს. დაკრძალულია მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. Ახლა მეცდებით გიორგი ლეონიძის შემოქმედებაზე მოგიწყობთ. დედას, დედის ჩაწვეტებულს შემზე დია ამოდისო, ასე ითხოვდნენ ჩემს ხმობაში. ჩემი სოფლის დღის პირებში ყოველ გაზაფხულზე დია ქუჯოლად ამოდიოდა. არემარე სულ ლურჯად გადაიბრუნებოდა ხოლმე. მეგონა მთელი ქვეყნის დედებს აქ ედიდა. Imdeni iamosul iqo chemi sofis mshvelier midam. Patadzeuli, patadzeuli chemi sofeli, bavshobis kera patadzeuli, chemi akpani knoris totisa ikak qopila gadadzeuli, men ik mdida khalkhi, ik mdida deda da khalkhis fikri atazeuli, makhsos ezoshi didi pshatis khesi berisagan gadadzeuli, im khis pesopshi melandeboda khalkhis midis okroda ganzeuli, chem zes vorblebi adantrevia, jeshua dgemaks adaleuli მე მინახია ბევრი ქვეყნები და ქალაქები ათასეული, მაგრამ სულყელგან მე ხელს მიქნედა ჩემ პატარა პატარძეული. Ირი ჩვენი დედა ჩვენი ენა ქართული ვადრამავი ფურცელი ჩვენ ყმობაში ჩართული დედის ძუძუ პირველი სიყვარული მეორე ჩვენ საყვარ შემომჯდარი მგალობელი პირველი ყორღანებიდან გნოლი გაფინდა ყაბარდოს ველი გადაიარა ისევ აღსდექი მუხრანის ბოლოს ჩასაფრებული სიჯავიარახს გზაზე ტანაგზეთ ისევ ყვავიან ხოდა ბუნები თავთუღებისა შენი ტუჩებით ისეთ კბილია როგორც ბადაგი დადუღებისას ხოხბობას ნახე მოწურულიყო როცა ზაფხული რუსთაველისა ნეტამც ბადაგი არ დამელია და იმ დღეს მალია რამელესა ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე შემოვა მტვერე გზები ტრიალი ცხედას ბუმჩვიესა კეტულები მლეწე ტაძრები კელაფტრიალიაში ასე უთქვამს გიორგი ლეონიძეზე გიორგი ლეონიძეს სათათხრობა უყვარს ეს ის სისადავია რომელიც შემოქმედის მაღალ კულტურას მოწმობს მაღალფარდოვანი სტილით დაწერილი მოთხრობა თუ რომანი აცრუბრებად ყოველთვის ღარიბია ფურმარგით ვერ დაფარავს სახის სიმაღლეს პირიქით უფრო გამოაშკარავებს მას ხოლო ნიკო კაცხოველს ასე უთქვამს მეგონა გოგლია ანუ გიორგი ლეონიძე ქართული სიტყვის დიდი ზოდი იპოვა ჩამოატეხავს და სწორედ ამ ნატეხს იყენებს სიტყვად ხშირად ასეთი ნატეხი თვალმარგალიტად იქცეოდა ხოლმე ბევრი ლაპარაკი არ უყვარდა არც სიტყვას ეძებდა არც თავი მოსწონდა ლამაზი სიტყვით თვით იყო ნატეხი თავისი ხალხის მიბაძეს ბავშვებო დანარჩენებმაც ხედავთ როგორ ფასდება